Culturis ministri amgerat tavari opozițiuri partii stavci domares Levan Habeșu, superis pirdeva. Naționalului mojorobis lideris sagangebo briefingi șemde, cartul iotsnebis lideris mouția taghiareba, rom martuli partii scratiliani martulobis periodi, kideu erti cartul istoriului zegli garandgurobis pira sa amocinda. Tavari opozițiuri partii stavci domares ganshadebiden ramdeni mesaci, culturul imengudreobis dacui sa agentom, culturis sa ministros daci care bulcesi tenderis garașe stova sa inginerul momsahurobis ganhorțielebis upleba. Cei jurnalisti Irakli Bahtiari Ați zganat zupste, mă spir de pireteri. Mtavari opozițiuri partei, stavnș domaris Levan Habeșul, izgușindeli sa gange bo briefingi șem dgom cartului oțnebis lideres mouția taghi arebarum, mati martu obis perioci, ki deverti cartului istoriului zegli ganat gure bispira sa. Naționaluri mozra obis stavnș domare, gușindeli briefing ze ganat xadarum meuxe sa ucuniș juris monasteri, umdzimbes mdgomare obașiat, azridan suiva kwebi, ciamodis xalida, aris vandalizmi spaktebi. Habeșuli heri suplebas mouța darum, trouad muachtinon juris monasteris reabilitația da șestavaza kwela uțkebas istoriului zeglis, kadarcenași tana მონაწილეობა და პროფესიონალების ჩართვა. ბრიფინგიდან რამდენიმე საათში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ კულტურის სამინისტროს დაჩქარებული წესი ტენდერის გარეშე თხოვა საინჟინრო მომსახურების შეძენის უფლება, რათა დროულად მოახდინონ ჯვრის მონასტერში არსებული უმძიმესი მდგომარეობის რესტავრაცია. Ჩვენ ვიყავით ჯვრის მონასტერში, რომელიც ასევე ფაქტობრივად იშლება, ქვებით სრულა. ამასობაში ჩემი განცხადებიდან რამდენიმე საათში გამოაცხადეს ტენდერი, რომ თურმე რეაბილიტაციას აი ახლა დაჩქარებული წესი დაიწყებენ, რაც ერთის მხრივ არის ძალიან კარგი და ამის შემდეგ უკვე გავრცელეს განცხადება, რომ თურმე აი ხაბეიშვილმა რომ თქვა, იმიტომ კი არ დაგვიწყია, ჩვენ თურმე დიდი ხანია ვიწყებ. ყველაფერი თქვენ დაიბრალეთ და თქვენ დამსახურება დაიწერეთ, ოღონდ ნუ დაანგრევთ გელაც. Nu da angrept juris monasters, strapat mihete de ce sculptorul meu cu drăbăs, nu anat gurept calbatonul jalatia. Საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტომ ლევან ხაბეიშვილის ამ მიმართვიდან მალევე გაავრცელა განცხადება, სადაც ვკითხულობთ, რომ ხაბეიშვილის მიერ სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება, რადგან სააგენტომ რამდენიმე კვირა არაც დაიწყო შესაბამისი ქმედითი ნაბიჯების გადადგმა იმისათვის, რომ მოხდეს ჯვრის მონასტრის მდგომარეობის გამოსწორება. შესაბამისად, სააგენტოს ვრცელ განცხადებაში ვკითხულობთ იმას, რომ ლევან ხაბეიშვილის გუშინდელი ბრიფინგი არანაირ კავშირში არ არის იმასთან, რომ კულტურის სამინისტრომ დროულად დაიწყო რესტავრაცია ჯვრის მონასტრის. 23 თებერვალს პოლიტიკური ოპოზიციის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა ლევან ხაბეიშვილმა სოციალური ქსელის საშუალებით გაავრცელა მორიგი ცრუ ინფორმაცია, თითქოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ მის მიერ 22 თებერვალს ჯვრის სამონასტრო კომპლექსიდან გაკეთებული განცხადებების შემდეგ დაიწყო გარკვეული ნაბიჯების გადადგმა ტაძარში არსებული მდგომარეობის გამოსასწორებლად. რეალურად სააგენტომ რამდენიმე კვირა არაც დაიწყო შესაბამისი ქმედებების განხორციელება ჯვრის ტაძრის მდგომარეობის გამოსასწორებლად. სახელმწიფო შესყიდვა გარკვეულ პროცედურებთან არის დაკავშირებული და შესაბამისად დროს მოითხოვს. სააგენტოს მიერ განხორციელებული ქმედებები კი ხაბეიშვილმა გამოიყენა საიმისოდ, რომ ჯვრის ტაძრის წინაშე თავისი დამსახურება წარმოეჩინა. თითქოს მისი ზეწოლის შედეგად მოხდა სახელმწიფოს მხრიდან კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა. Gushindeli sagangebo briefingi shemdgom rogor chans khelisuflebas mouzia imis aghiareba ro mati martoobis periodche kidev erti istoriuli zegli nadgurdeba da shesabamisad akhva khelisuflebam qolaperi unda gaaketos imisatvis rom shevinarchunot kulturuli memkvidreoba shesabamisad dachkarebuli tsesit gamotskhadda tenderi romolshits sakartvelos kulturuli memkvidreobis datsvis eronuli saagento 150000 larze mets dakharjavs imisatvis rom mokhtes juris monastris reabilitatsia.